არის უფალმა ზებუნებრივი მზერით დაასაჩუქრა. მას ისეთი თვალები აქვს, ვინც არ უნდა ჩახედოს, ყველა შეაყვარებს თავს. გთხოვთ, მოერიდოთ ეკრანები. ელდარი Facebook-ზე რეკლამას გადააწყდა, რომელმაც აქეთ მოაჯადოვა. დაიღალეთ მარტოობით და ყოველდღიური სტრესით. უკვე აღარავინ გემეგობრებათ, რადგან ცელულიტი გაქვთ. წარმოგიდგენთ ულტიმატ ცელულიტმშლელ 2500, რომელიც თქვენს არაპროპორციულ სხეულს წამებში მოაუთოვებს. ელდარს თვალებთან ერთად შეუდარებელი ხმაც აქვს. ამ გოგოს თვალებში რაც შევხედო დღეს, აუცილებლად. დუნდულებს ისე უჭერს, რომ ყელში ბარიტონი განუვითარდა. კანის ელასტიურობა და ტონუსი, ფიგურის მოდელირება, კუნთების რელაქსაცია და კანის ტექსტურის გასწორება. ჯანეტ, ეს საოცრებაა! ჩემი სხეული ისეთივე სწორია, როგორც ახლად დაგებული ასფალტი. ჟანეტ, ჩემი გახდები. ჯანეტის დანახვაზე ელდარს გულში ელდა ეცა და ცელულიტი გულზე გაუჩნდა. მობრძანდით ფიორეში, ჭავჭავაძის 39 ბ. ელდარმა მზერა გაამზადა. მას ჯეტეაში ყველა მისია შესრულებული აქვს. ახლა კი ცხოვრებისეული მისია დაისახა. ჯანეტის ხელში ჩაგდება. გამარჯობა, ჟანეტთან ვარ ჩაწერილი სხეულის კორექციაზე. არის ხო? მაშინ შევალ. ჯანეტი ეფექტს ყოველთვის ზურგიდან ახდენს. გამარჯობა. ეს თქვენ? ყველაფერს აკეთებს ელდარი იმისთვის, რომ ჯანეტმა თვალებში ჩახედოს, თუმცა ის არ უყურებს. ასე უცებ უნდა გავიხადო? ყველას დასაპყრობად მხოლოდ მზერა რომ სჭირდება, ამიტომ ფიქაპ-ლაინები არ უვარგა. 1 3 7. აღარ იცის უკვე რითი მოაწონოს თავი. 7 3. ჩემი ნომერია ჩაიწერე პატარა. დაჟინებული მზერით უყურებს, თუმცა ჯანეტის თვალები სულ სხვაგანაა. ელდარი რისი ელდარია, ხრიკი რომ არ მოეფიქრებინა. უკაცრავად, აქ რაღაც გაქვთ. აი, ჯანეტის თვალები ელდარის თვალებში დაიძირა. ოთახში კი სიყვარულის სურნელი დატრიალდა. ქმარი ყავთ? არა. კაი ბარაბურკასავით გოგო კი ხარ. ისე ბეჭედი თქვენც არ გიკეთიათ. რა თქმა უნდა, არც მე მიკეთია ბეჭედი. ელდარი. წავიდეთ თაღლაურაში. წავიდეთ. არა, ეს გეკეთოს. ისე გამოვიდა რა. არა? აი რაღაცა.